Grabó internet. Ahora sí. Vamos a ver tu papá. Ya se han dado la foto de pie. Nájet, Raris, a la verduga. Si no ando más religioso, matras a Saúl, ma, ta cargesta bien, si quiero andar en mi chneloba, ta laixnen, lotobis, sacmorobis, han mogles potisa de trostarevis ad gilebat. Rasit, cuita serum davis, no, ah? Cargi. Hopil carrodis, me la verduga. Ne? Ar copilul ar? Șen? Așa vă știu de el. Ală văd după ziare, mă gândesc așa am țicătă la zăvi gavi. Ne tăi ca țar zăpsul e gavi. Ca ele și-a halchi. Atâta de ciuvi. Da, e tăne ți-o gavi ținut de el. Ձելս մտելի գազապ խուլիից ույում, ծույում դա մտելի զապ խուլից. Ամինդիս գամոցուլած գոլա շեմոտ գոմիսատույս էլ ուլդա, մագրամ սեկտեմբերշի ու պրոյի մատալ դարմա։ Մեծ վերապրիտ վիրծ մուն էրոցը տելովշի չավետի, որմ Ուպերու ամին դիտ կակախեց։ Ալավերդով ուզտաշույցի իղո։ Ուլի միմից ավ դամ ձելեբուրի տղեսաս ծավուլիս սանախավատ։ Մին դոդա մենախալ խինի, չի դավովա, չիրիթի։ Չեմ զվետա թոս դայքշի սաղամոս կամոյի տարա։ Ալավերդովա, մոսավուլի սաղեմաստան դագավշիրեպուլի տրադիցի ուլի տղեովա։ Ամ տղեովա զեղամի սատեղատ չամոդիան, դիդոևի, դուշևի, լեկևի, չեչնևի, կիստևի, դմ թելի կախետիս մոսախլեովա, իսացքի պեխի մողուծ ուդև ամբոլո է պամտ։ Թելի գամիս գանմալով աշի լոցվիլով են, իլոցևի են, ծվամ են, կալով են, մղերի են, էրդմանը չի արեղուլի մորձմուն ենի, դա ուրձմուն ունի։
კიდევ სუფევს რაღაც ოჯახური მოქცეული გარკვეულ რიგში. ქალები უმას პინძლდებიან კაცებს. შემდეგ გამენათევი შრომის პატივის მცემელი გლეხობა აბამს საქონელს შარდახიან ურუმებში და მზის ამოსვლამდე ტოვებს ტაძრის მიდამოებს. ეს ადგილას რჩება ღვინო. საკეიფო ჩარდახები და უაზროდ უოჯახო თუ ინტერესოდ დარჩენილი დამთვრალები ხალხი. საქმურები ან როლიდან უცებ ვერ გამოსულნი ვერ ელევიან დღეობის ნასუფრავს. ჩიბინებს დაფაზურნა. ცდილობს თავი მოუყაროს ყველაფერს ერთად. ვენ ცეკვას ამენათევი შოფერები. თელაველი დახლიდარები. გარეთ
ცეკვავენ გალავნის შიგნით და ზოგი მეტის მეტი შტაზე მოსული ტაძარში ეს კი მიიწევს. Дисгармония бичиса да гогос цекас шорис. Ромелиц садгац ертдеба. Да шемдек руйну ту шуадгис сицхе тишавс мац. Дацгабул цеква шеги пырса грзелек. Шаваши дгавсес дам пролебис даста, пол шемотриалебазе хути да атманетиене. Сами саати укравда мат ритмши тарс скарше мохоули халки. Шемдек дайшалнен пробурбен. Маграм эртхел дадзрули темпераменти, вне барнелда. Синам дюлеши даузлуребулни, упромет энергия скрцнобен. Этриялебен даутайбен. Oh!
აღარ შველი სალავერდობა სარაფი. არც ამ დროისათვის თბილისიდან საგანგებოდ ჩამოსული ექსკურსანტები. არც სამგზავროდ გამოწყობილი პროფესორები. ცნაურად გამოიყურებიან ამ მუქ ფერებში ძეგლის დასათვალიერებლად ჩამოსული გოგოები და ბიჭები ტურისტის ნიშნებით. ჩამოსულები საოცარი სიცხადით გრძნობენ, რომ არაფერი აკავშირებთ მოულოდნელ დამხტურებთან. მათთვის აქ მყოფი მთვრალი ხალხი უბრალო გაგრძელება თუა შავი ბლუზებისა, ადუღებული ლიმონათისა, ხანჯლებისა და უნაგირებისა. თავის მხრივ, აქაურებიც ჯოღზე ჩამოცულ მამლებზე მეტ ყურადღებას არ აქცევენ ახალ მოსულებს. უცნაური განურჩეულობა უმიზნო ვნებას უფებს გარშემო. და ყველაფერ ამას, როგორც მთავარი ჩანაფიქრი ხაზს უსვამს ორი ნაცნობი მოცეკვავე, დარჩენილი უმუსიკოდ, უმაყურებლოდ. თითქოს დაიწყო ნამდვილი გართობა. თითქოს შორიდან მოსულმა სტუმარებმა აგრძნობინეს თავმოყრილთა აქ ალავერდში ყოფნის ნამდვილი აზრი. სამი იყო გამოფხიზლების.
სტუმრების ტოვებენ ალავერც. საუკუნეების მანძილზე ერთმანეთს მიჩეულ მიალავერდეებს. არავითარ გაუგებრობასაც კი არა აქვს ადგილი. არავინ არ ჩხუბობს. არავინ არ ატრიალებს საცოდავად მივიწყებულ ხანჯლებს. ისევ და ისევ ირევ ერთმანეთში სექტემბრის დაუწმენდავი ღვინო, ცხუნვარე მზე, და მთვრალი ხალხი. ძნელი ხდება ჩემთვის ყველაფერა მის ყურება. შეუჩერებლივ დავდივარ ხალხში. ვინოს იქნებ მაშინ მაინც დავინახო ის რაღაც, რასაც ისინი ხედავენ. იმედიანი, ჩემი აქ ჩამოსვლის გამმართლებელი. გაკეთება, რაც წამით მაინც შეცვლის აქ რაღაცას, აუცილებელი ხდება ჩემთვის. Thank you.
Марда у нас халту твал патроны с рабораушу и с мтиурим гардганьерит схени. Таравит мим хавс. Там да там вив себе им шехли жинит. Родесат скачане були схенит ми варте висе у халхтан. Та цамит маинц камом апхизлет мат модуне бул в небас. Thank you.
პირველ წუთში მე მომეჩვენა, რომ მივახციე იმ საწადელს, რისი სახელი სიტყვებით არც კი მახსოვდა. ალავერდი ერთი წამით შედგა. აქამდე დაგსაქსონი ერთმა ინტერესმა შეჰკრა ყველა. მაგრამ იმავე წუთს სადღაც გაჰქრა ჩემი უსაცხოვრებლად ქცეული სურვილი. ზნობებისაგან დაცლილ აზროვნებას დაუბრუნდა სიცხადე და ჩემთვის ყურადღება აღარავის მოუქცევია. მან არ იცის კახეთი, ვისაც ცივგომბორის ქედზე შემდგარს არ დაუნახავს ალაზნის ველიდან ამოვარდნილი ალავერდი. მას არ განუცდია დაუოკებელი კახური ვნების სიმძაფრე, ვისაც ალავერდის თავზე თავის ფეხით ავარდნილს არ დაუნახავს. უსასრულობამდე გაშლილი ალაზნის ველი. ამ სივრცეში არ არის არც ერთი გოჯი, არ არის არც ერთი წერტილი, სადაც ადამიანს თავისი შრომით წარსულიდან დღემდე არ შეექონას მატერიალურად თუ სულიერად ღირსეული რამ. ველიდან სინათლესავით მოდის რაღაც ახალი, სიცოცხლის უნარიანი ძალა, კანონზომიერი, შეერთებული გრანდიოზულ უსიტყვო შრომასთან. მე ვგრძნობ, რომ ეს ძალა თვითონ ჩემშია, ეს თვითონ იმ ხალხშია, რომელიც ღრეობს ქვევით. მაგრამ ჩვენ ორი დღით დავიბენით, რომ ახალი ძალით ვიგრძნოთ ნამდვილი შემოქმედური სიამოვნება შრომისაგან, რადგან ვნების სიმძაფრე შენებაშია და არა აშენებული ტკბობაში.